ხო, ეხლა დავიწყეთ ჩემო ლადო. სპექტაკლიდან წავედით შენი გეგონები. აუ, აბა აღარ შენა ღმერთმა, მეტი ჩემი ფუნქცია არაფერი. ეხლა მახსოვს, მე აძემოდი მე რო სკოლაში და ისე ვსწავლობდი და იქ რომ მეტყოდნენ ჩემი დედა და ჩემი დედიკო და მამიკო. ეხლა მახსოვს, ჩვენ ვალდებულები ვართ მშობლები, რომ ჩვენ უთხრათ ჩვენი ვარი, მაგრამ ასე კი არა. არა, ეს ასე არ შეიძლება. მით უმეტეს 21 საუკუნეში არ არის ეს. ემოციები გახსოვთ ქალიშვილო, პირველად რო ნახეთ, პირველად რო დაიჯერეთ. თითები აქვს, პირველად რომ ფეხები აქვს, ის ხუთი თითი რა. რა ბრიყვი უნდა იყო, რომ შეხედავ ახალგაზრდას რაღაცას აკეთებს და ის არ გაგაოცოს. თუ გაოცების უნარი არა გაქვს, ვერაფერს ვერ შეიძლება. გივჯან, მისმენე, რომ მეტყვი, რომ აი მაშიკო ნუ გარდაიცვალა, მე უცბად გული წამივა. მთავარი ის არის, რომ ის გრძნობდეს, რომ შენ განიცდი მის მომავალს. ამას როცა იგრძნობს შვილი, რაღაცა ლაგდება. კაი მამა და დამერეღე. აჰა. გოგო. რო დავტოვოთ და არა მოვჭრათ შეიძლება. აუ, აბა, წადი. წადი მონასტერში. მონასტერში ოფელია..